იცოდი, რომ შენი სიცოცხლე ჯერ კიდევ შენი ბებიის მუცელში დაიწყო. როდესაც ბებია ორსულად იყო დედაზე, იმ მომენტში შენ უკვე არსებობდი, როგორც კვერცხუჯრედი დედის მუცელში. გოგონას ნაყოფს ორსულობის მე-16 კვირამდე უყალიბდება ის ყველა კვერცხუჯრედი, რომლითაც ცხოვრება შეუძლია და ისინი მთელი სიცოცხლის მანძილზე მასთან რჩება. შენ ერთ-ერთი მათგანი იყავი. ეს ნიშნავს, რომ როცა შენი ბებია დედას ატარებდა საშვილოსნოში, იმ დროს შენ სიცოცხლესაც უკვე ჩაეყარა საფუძველი. შენს გენეტიკურ კოდთან ერთად ემოციური კავშირებიც გადადის დედის ხაზიდან. ბებია, დედა და შენ დაკავშირებული ხართ საშვილოსნოს წმინდა პორტალით. ეს ორგანო უბრალოდ ბიოლოგიური არაა, ის მემკვიდრეობითი ენერგიის და ტრავმების გადამცემი გზაც არის. ეს ფაქტი მეცნიერულად დადასტურებულია და ის სრულიად ცვლის ჩვენს წარმოდგენას წინაპრებზე და საკუთარ თავზე.